როგორ ხარ? კარგად, ჯერ როგორ ხარ? აი და როგორ მომნატრებია აქაურობაში. ძალიან დიდი ხანი აღარ ყოფილხარ ჩემთან. ხო და რაღაცეები დაგიმატებიათ, მიგიმატებიათ. ესე იგი, მთავარი დარბაზი ისედაც გეცოდინება, გარდენშიც ნაყოფი ხარ, ვიცი. ლეიქსაიდი დავამატეთ, ეს არის ნახევრად ღია სივრცე, გაჩვენებ და ნახე სულ ახალთახალი, ყველაზე ტრენდული საქორწილო სივრცე. თან კორპორატიული სივრცეებისთვისაც ძალიან კარგია და მოკლედ რა კარგია საქორწილო სივრცე, რომელიც მე არ მემუქრება. არა ხო? მე ძირითადად სხვის ქორწილებში ვერთობი ხოლმე. სოციალურ ქსელში ყველაზე ხშირად სვამდნენ კითხვას, რომ საქართველოში სადმე ვნახავთ ასეთ ადგილს, ასეთ ტენტებს ეძებდნენ და ჩვენ წამებში გავაჩინეთ შუაგულში. ა ბატონო. ისეთ განწყობას ქმნის აქაურობა მართლა, რომ ცოტა აი გასართობად ჩამოვედი დაუშვათ თუ უბრალოდ აი 6 დღეში უნდა აღმოვჯდე და დავისვენო, ან ყველანაირი განწყობისთვის მზად არის აქაურობა. კი, ნამდვილად, რადგან ზაფხულია შიდა სივრცეში არ დაგპატიჟებ, გარეთ დავსხდეთ ფანჩატურში და გავსინჯოთ ჩვენი გემრიელობები, ხო? მე და რა კარგი, აუცილებლად მინდა. წიწილა გურულის ხილის სოუსით, კი. ო, მთლად საჩემოა. ესე იგი ჩემში ახლა გაიღვიძებს დედულეთი. და ჩემი გურია. ახლა მოვიდა ჩვენი ერთ-ერთი ესეთი სავიზიტო კერძი, ეს არის ქათმის გულღვიძლი, ჩინური კომპოსტოთი და ასევე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბადაგის სოუსი. ეს კი ვითი დავიწყო აღარ ვიცი. ყველაფერი ცოტა. ანუ ფაქტობრივად გამიჩალიჩეს. დაახლოებით. ხო, რა კარგი გაჩალიჩებაა. 13 ივნისს შუაგულის მუსიკალური სეზონი იხსნება ჩემი სოლო კონცერტით ბენდთან ერთად, ასე რომ გელით ყველას ერთად გავატაროთ მართლაც დაუვიწყარი საღამო ამ არაჩვეულებრივ სივრცეში.